Მოგესალმებით შემოარტყლო ბაყურებლებო, დღეს მოწარმოგდეთ Skin Club Georgistan ერთა. მოგესალმებით. Და ბიჭები, სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მე შეგახსენოთ, ჩემი ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში, 10%-იანი ბონუსი ბიჭები, skin შეიძლება თუ ახლა შეიძლება. წარბატებები ყველას და ჩვენ კიდე დაბუბნეთ кейსებს, რა თქმა უნდა. Და ავიჩეთ, მოდი кейსებს გავაკეთოთ, არ გვინდა. აი, და მოდი დავიწყოთ ამით. ოო, ეგრეს ალიდანია. Ho da, uitați, 30 dolari gadavichadot da vnahot ras daagdebs bichebi da aseve shegvizle gavaktsat betlebits. Ratkma und o, kaka. Gachnia ratkio. 46 dolari mshvenieria. Ais. Ho da, gavaktsi betle gio. 60 dolari gavaktsi, kida? Gaagetemedi, mia 60 gavaketevdi akhla midauni. Aha, ra 60 gio. Voi mi gavaketot. Მოდი იყოს. ანუ ეგ ენიმდა. ეგ არ 30 დოლარი მჩალაკი. 30 დოლარი მჩალაკი. რა თქმა უნდა, ეგ მგონი არ არის. აი, ეგ არის. რამდენი ცალი? მეც რა თქმა უნდა 3 ცალი რა. 2 ცალი იყოს კარგი. ბიჭო. ეგარ წავედი. იო. მეგობრებო, ეხლა თქვენ ნახავთ როგორ დააკანდებოთ. ფუფ. ერთ ბოძი რა. რამდენზე ჩენგინდა ირა? ხო? რამდენზე ჩენგინდა? თუ 3. ერთზე გავშმიდი რა ხდი. მოდი, წავ. წავიდა რა. მეგობრებო, ეხლა ნახეთ თქვენ როგორ უნდა მოიგო. იმენა, პეპე, აბა შენიცი ბრატი, იმენა. ელ პეპე. ანდი ბუნდა დაყარო რა შეი რა. ო 13 დოლარი, 15 დოლარი. ირა პირი, პეპე ხოცია. მოიცა ის რა 6 დოლარი, 23 დოლარი. აუ, პეპე რა დღეში ხარ, პეპე. ეი. ჯი, ბიჭები, ჯი, ჩი. ნეონა. 24 დოლარი. აუ, აქ რამე უნდა გაისროს. არა, არა, სიო. USB. 75. კიდე USB. სამ. აუ, ეს თმანი არ უნდა დაეგდო, ბიჭო რა. დაო. მე მოდი კიდე გავაკეთე კიდე 200 დოლარს. დავაი გავუშმიდი. 7 ცალი მოდი. წავიდა. 2 ბოთზე პრივატი წავიდა. ჩემი მოიტა. გურწავაგე ბიჭო. ხო აი იმენა რა. ისევე შემოვიდა რა. კარგია, მაგაც შემოვიდა, მაგრამ მოიგო უკვე. ხაჩუნა 15 დოლარი, кай ხარ. მიდი. кайსროლი რამე. აუ დანა დაეგდო ბიჭო. 13 დოლარი დო. დიგლი 13 დოლარი ჯურარებს სკაი ვაიმე იმცხრა იმცხრა დააგდი ხვეწები რა ნახე ბიჭო როგორი თამაშება 12 დოლარიო ბიჭო ნახე როგორი თამაშება ირაკლი იმცხრეს აუ кай რა მოვიგეთ მარა რა მოვიგეთ კი ჯანდაბოს ბიჭო ვაფშე რამდენი არის აა, დიდი არა. რამდენი შეგავაკეთეთ? 200 არა. 200. 80 დოლარი გვაქვსიო. 90 დოლარი ჩვენ შეგვიძლია. ისეთონებს შეთაყარა. დაუტრია იმედი. 2 ცალი. დააგდე ხოლმე, მიდი შენი. ნახე, ბიჭო, აი ეს დააგდო, აი. და კიდე ვიღაცამ დააგდო. მიდი დააგდო. ხო რა. აი ისროლი, ბიჭო. აგი ზემოთ არის ჩემი. ვაიმე 26 დოლარი. მოდი, ეგენ დავატრო ცუ რა, ჯობია რა. დავაი, მიდი. იქნებ გაისროს. დაუშის უყველა რაც. 60 დოლარი წავიდა. 4 მოგვივიდა კაკრას. ნახე ტიპი მარეები დაყარეს, ბიჭო, რა кейსებს შენ. გაისროდი, ბიჭო, დანა დააკეთე. 24 დოლარიო, ბიჭო. დავაი, დაუშ, მიდი, რაც არის არის რა. აუ ვიცი რა. ცარი არის ირაკლი. და მოიტანა, რა თქმა უნდა, ირაკლი. გააჩერე ბიჭო, ხო? მოიტანა. ია, მოტანილი, რა თქმა უნდა, მოტანილი აქ ირაკლი. აი იმისად გააჩერე ბიჭო. შენ მოიტანა, ბაღადო. შვენიერია, გიო. თო იუნიშნი გინი ყველა. ეგრე. ეს გავუშვათ, მოდი 150 დოლარზე გინი. გავუშვათ 150 დოლარზე. 150 დოლარი. აი იმ კალეშას. ანამ დიგლზე გავუშვი. ეს დიგლი? ეგ დიგლი. ფაქტორინიო. გავუშვი. მარჯვი მარცხნივ. მარცხნივ. სადა დავაი, მიდი. მიდი, ესეც მოიტანე რა. მიდი, მიდი. შენია, გიო. მოიტანა, ბიჭო. მიდი, აი, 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 აფედი, მაო 500 დოლარზე ავედი ისე. რა თქმა უნდა. 500 დოლარზე ვარ. კარგია. შენ შეგვიძლია? მონიშნოთ ახლა ეგენი, ირაკლი კიდევაციანები, ბა.
არ გინდა კარის. მიდი, 1-1-1-1 წადოთ პროსტა რა. არ უნდა, აი ჩავიყარა და ყველა. არა, რა ხი ვაფშე სად იყო გიო. მარცხი. ერთად ჩავყაროთ სუ და კაიზი და ვაპგრეიდოთ, გინდა? სუ? ხო. დავაი მიდება. აუ ის იყოს მოდი რა. მოდი იყოს ეს გიო. დავაი. მარჩვი მარცხი. დავაი სუ მოვაცხოთ ამდე. მარჯვნივ მარცხნივ მარჯვნივ მარცხნივ მე როგორი მოდი რა არი არი ხო მიდი გენაცვალე აბარა იტო აბარა აბარა რეალურია გენიოსები ვარ გიო ამას გავიტან ბიჭები მოვიდა ეგ ირაკლი თუ მარჯვნივ მარჯვნივ მარცხნივ შეიძლება წვიდი ეხლა დავიდო ჰა ეხლა წეგანს დავიდო მარჯვნივ ეხლა დავიდო აი ეგ სადღაცა ის ხო მარჯვნივ მარცხნივ მოიტანს. ჰა? დავი მარჯვნივ იყოს მიდი. საერთოდ ციტყიში? მარჯვნივ იყოს მიდი, რა ვიცი. ადა მე ფიზურ მარცხნივ არი მიდი. მირა. მარჯვნივ არი კიო. მითო, მიდი რა. მარცხნივ არი? მარცხნივ არი ბიჭო. არა შენი რა დააკლონ ახე რა. მარცხნივ იყო მაგის. ეს მოვიდა კიო. ძალიან კარგი. ოპა, თან მინიმალი ძმაო. ეს მივიღოთ აუცილებლად რა. მოკლედ ბიჭები, დღეს მე დაგემშვიდობებით, მოგწონთ აუცილებლად, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში ბიჭები. ნახვამდე.